Ekla isro khshirad mogismeniat da akhats dresats gashgerda titkos sakartvelos dges upro meti mokhalakhe toveps vidre es iqo manamde. Da svatashoris tkveni qopili prezidentis Mikhail Saakashvilits konkretulad am citirebit ambobs chen dros upro nakleb mokhalakhe gadioda kveqnidano vidre ქართული ოცნების პერიოდში. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მეტმა მოქალაქემ საქართველო დატოვა 2009, 2010, 2011 წლებში. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. მაშინ მიგრაციული სალდო, ეს ნიშნავს გასული და შემოსული მოქალაქეების რაოდენობრივ სხვაობას იყო უარყოფითი და ის ფიქსირდებოდა ორნიშნა ციფრებით. ანუ წელიწადში საქართველოს მოქალაქეებს აყნებოდა 25000, 28000 და 30000 მოქალაქე. 2014 წლის შემდეგ, 2013 წლის შემდეგ ესეფი დავიდა ერთნიშნა ციფრზე, თუმცა ლიბერალიზაციის პერიოდში ისე ორნიშნა ციფრზე ავიდა, მაგრამ არა იმაჩვენებს რა იყო, რაც იყო 2009, 2010 წლებში. ეხლა ის